ეთერში ახალი ექვსზე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად საღამომშვიდობის. ხანძარი რუსთაველზე ლაღიძის ქუჩაზე ოთხსართულიან საცხოვრებელ სახლს ცეცხლი გაუჩნდა. ხანძარს 15 სახანძრო ჯგუფი აქრობდა. ხანძრის გამომწვევი მიზეზები ჯერჯერობით უცნობია. ცეცხლი მეოთხე სართულზე გაჩნდა, სადაც ოთხსულიანი ოჯახი ცხოვრობს, თუმცა სახლში არავინ იმყოფებოდა. ხანძარი ამ დროისთვის ლოკალიზებულია. ჯერჯერობით უცნობია, დაზარალდა თუ არა საცხოვრებელი სახლის სხვა ბინები. არავინ არ უნდა იყოს ფიზიკურად დაზიანებული და ან დაღუპული. ახლა კიდე მიმდინარეობს დათვალიერება იმ ადგილის დაახლოებით 150 კვადრატზე, სადაც იყო ღია ცეცხლი და გამოცხადებული იქნა ორი ნომერი. გადმოცემით, როგორ თქვენ ჩაიდანი დარჩათ გაზზე და აფეთქდა გაზი. თქვენ რამდენ სართულზე ცხოვრობთ ალბათ? მესამე. და სახლში იმყოფებოდნენ თუ ვიცი? იმყოფებოდნენ, რა თქმა უნდა, და რო ატეხეს წინილკივილი, გავიგეთ მერე ყველა. დროულად რომ მოსულიყო შეიძლება უფრო ხშველებოდა. რა არ ვიცით, მე ცხოვრობ მესამე სართულზე და ჩემი ყველაფერი გაუბედურდა და საერთოდ დაიწვა ყველაფერი. დღეს ცნობილი ხდება, რომ შაბათ ღამეს ძლიერი წვიმის დროს თბილისში კიდევ ერთი ადამიანი გარდაიცვალა. 37 წლის მამუკა ფერცხალაური მუხიანის აგარაკების დასახლებაში ცხოვრობდა. ძლიერმა წვიმამ მაშინ მოუსწრო, როცა საქონელი საძოვარზე ყავდა. თბილისის ზღვის მახლობლად მდებარე ხევიდან მან მხოლოდ საქონლის დაყვანა მოასწრო. თავად კი ხევში მოვარდნილმა ძლიერმა წყალმა იმსხვერპლა. მამუკა ფერცხალაურს 4 მცირეწლოვანი შვილი დარჩა. გარდაცვლილი გუდამაყარში გადაასვენეს. ოჯახი უკიდურესად დაჭირვებულია. ცხენი და კაცი ორივე წაიღო წყალმა. აი ამ ფერდობებიდან წამოსული წყალი უცბად მოვარდა, დაგუბებული სადმე იყო ზევით და უცბად მოგლიჯა და წამოვიდა თუ საიდან მოგროვდა უცბად ის წყალი, აზე არ არის არავინ. როგორ არ მჭირდება, ყველა სჭირდება დახმარება და 4 შვილის დედა ვარ. აი მე დედა ვარ. აი რა უყო ეხლა ამ შვილებს მითხარით? აი რა უკნე როგორ მომიჩ? აი როგორ შავინაღან მე და ჭებლ ჭალბაელ შვილები როგორ შავინაღან ხალე ძალიან ბოლი შეიძლება. აი არ შემიძლიან არაფერი. ამ წუთებში საქართველო აზერბაიჯანის საზღვარზე თბილისიდან ჩასული ახალგაზრდების ჯგუფი იმყოფება. მათ ადრილზე ქართველი მესაზღვრეები დახვდნენ. ახალგაზრდების განცხადებით ისინი დავით გარეჯის მონასტერს პერიოდულად მოინახულებენ. დავით გარეჯი იმყოფება ჩვენი გადამღები ჯგუფით. სატელეფონო ხაზია მალხაში გადვა. მალხას გამარჯობა. გამარჯობა სოფო. გავითარება არის სამონასტრო კომპლექსში ამ დროისთვის? ჩვენ შეიძლება გარკვეულწილად ისეთ სიტუაციაში აღმოჩნდეთ, როცა სხვადასხვა პასუხები მივიღეთ ერთსა და იმავე კითხვაზე. კითხვაზე იყვნენ თუ არა აზერბაიჯანელი მესაზღვრეები იმ ტერიტორიაზე ამოსული, სადაც მდებარეობს აღდგომის ტაძარი. ქართველი მესაზღვრეები ამბობენ, რომ არ ყოფილან აზერბაიჯანელი მესაზღვრეები ამოსულები. განსხვავებული ვერსიაა და განსხვავებული პასუხი აქვთ დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის სასულიერო პირებს. ისინი ამბობენ, რომ 6 მაისს გიორგობა დღეს აზერბაიჯანელი მესაზღვრეები ამოსული იყვნენ იმ სერის ბილიგზე, რომელიც უშუალო საქართველოს ტერიტორიას ეკუთვნოდა ამ დრომდე. თუმცა ქართველი მესაზღვრეები აღიარებენ და ამტკიცებენ იმას, რომ დავით გარეჯის მონასტრის ის ტერიტორია, სადაც მოქცეულია კომპლექსის ძირითადი მღვიმეები, კლდეები და ის უნიკალური მოხატულობა, რომელიც ამშვენებდა ამ სამონასტრო კომპლექსს საუკუნეების განმავლობაში, ახლა ნამდვილად აზერბაიჯანის ტერიტორიაზე არის. ჩვენ არაერთხელ ვეცადეთ ჩავსულიყავით იმ ტერიტორიაზე, სადაც აზერბაიჯანელი მესაზღვრეები ამჟამად პატრულირებენ, თუმცა დაგვიშალა ბუნებრივია საქართველოს საზღვაო დეპარტამენტის წარმომადგენლებმა. ისინი ამბობენ, რომ ეს ტერიტორია აზერბაიჯანის არის და შესაბამისად არ მოქცეს უფლება ჩავსულიყავით. თავად აზერბაიჯანელი მესაზღვრეები წერიდებოდნენ, ასე ვთქვათ, ქართული ტელევიზიების კამერების ობიექტში მოხვედრას. ისინი შორი ახლოს პატრულირებენ, თუმცა მთელი ახლის განმავლობაში ისინი არ გამოჩენილან, ისე რომ უშუალო კონტაქტში შესულიყვნენ ან ქართულ მომლოცველებთან, ან ქართულ ჟურნალისტებთან. აქ თქვენ როგორც ახსენეთ, გამოსულები იყვნენ შავფაროსნების ორგანიზაცია, შავფაროსნების წარმომადგენლები. ისინი ამბობენ, რომ დავით გარეჯის მონასტერი ახლა განსასწრებელშია და გარკვეულწილად სახელმწიფოს მხრიდან უნდა მოხდეს ამ ტერიტორიის დაცვა და არ შეურიგდებიან იმ ფაქტს, რომ ის მონასტრის ის ტერიტორია, რომელიც ითვლება ყველაზე უძვირფასეს უნიკალურ ნაწილად, გადავიდეს უცხო ქვეყნის ტერიტორიის ხელში. სოფო მალხას, თუ იყვნენ ტურისტები დღეს დავით გარეჯში?
უცხოელი ტურისტები სიმართლე გითხრათ დღეს არ დამინახავს, როგორც მონასტერში თქოს ძირითადად მათი ნაკადი არის შაბათკვირას ხოლმე, შეიძლება ეს ტუროპერატორების აქვს ასე გათვალისწინებული, რომ შაბათკვირა არის ის დღეები, როცა ისინი სპეციალურად თბილისის გარე ტერიტორიაზე არსებულ ქართულ ძეგლებს ათვალიერებენ. მადლობა მალხას დავით რარეჯიდან პირდაპირ ეთერში მალხაშ რადვა საუბრობდა. საჯარო საქმეთა მინისტრის მოადგილე ნინო ყალანდაძე ფეისბუქის საკუთარ გვერდზე განცხადებას ავრცელებს, რომელშიც დავით რარეჯი სამონასტრო კომპლექსთან დაკავშირებით მის მიერ გაკეთებულ კომენტარს ეხმაურება. განცხადებაში ნათქვამია, რომ მისი კომენტარის განზრახ თუ უნებლიეთ მცდარად ციტირება მოხდა. საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის სახელმწიფო საზღვრის დელიმიტაციის პროცესი დღემდე მიმდინარეობს. შეუთანხმებელ მონაკვეთთა შორის არის დავით რარეჯის სამონასტრო კომპლექსის ტერიტორიის დაახლოებით 2%, მათ შორის უდაბნოს მონასტრის სენატები და მასთან მისასვლელი ბირიკები. დავით რარეჯის სამონასტრო კომპლექსის მთლიანად საქართველოს კულტურული მემკვიდრეობისადმი კუთვნილების საკითხი საქართველო-აზერბაიჯანის ურთიერთობებში არასდროს დამდგარა და არც დღეს დრას კითხვის ქვეშ. ის ერთმნიშვნელოვნად ქართული კულტურის ძეგლია, განმარტავს ყალანდაძე. დავით რარეჯის სამონასტრო კომპლექსის ირგვლივ შექმნილმა ვითარებამ საზოგადოების ვნებათა ღელვა გამოიწვია. სოციალურ ქსელებში შეიქმნა სპეციალური ჯგუფი, რომელმაც აქცია მსვლელობის დრო დაანონსა. ჯგუფში უკვე 67,000-მდე ადამიანი გაწევრიან და ორგანიზატორების საპროტესტო მსვლელობას გერმავენ. დღესვე სოციალურ ქსელებში 1957 წლის რუკა გამოქვეყნდა, რომელსაც უდაბნო საქართველოს შემადგენლობაშია. თადარიგის პოლკოვნიკის ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი დელა ხუციშვილი მიიჩნევს, რომ გარეშთან დაკავშირებით კვლავ ბევრი კითხვაა დარჩენილი. ამასთან აღნიშნავს, რომ ეს ტერიტორია არავის დაუსხვისებია. ორჯონიკიძეს ეს ტერიტორია არ გაუჩუქებია. ეს მოხდა არასწორი სამართლებრივი დოკუმენტების არასწორად სამართლებრივად გაფორმებით, რომელიც ყოველთვის გვიტოებდა ჩვენ დავისა და კამათის საგანს. ისინი მოიაზრებდნენ ამას ერთიან ფედერაციაში. დღეს მდგომარეობით სიტუაცია საკამათოა და სამჟელოა. ამიტომ სადელიმიტაციო კომისიებს სერიოზული კომპეტენტური პირები უნდა უდგნენ სათავეში და მუშაობდნენ. დავით რარეჯის საკითხს ჩვენ დაუბრუნდებით დღეს მთავარ გამოშვებაში. ხმაური იყო დღეს თბილისის საკრებულოში დეპუტატები მერიის სარეზერვო ფონდში სტითი დაზარალებული მოსახლეობისთვის 3 მილიონი ლარის გადარიცხვის საკითხს განიხილავდნენ. ოპოზიციამ დეტალური ინფორმაცია მოითხოვა, რის საფუძველზე გამოიყო თანხა და რამდენად ზუსტად განისაზღვრა პრიორიტეტები. რესპუბლიკელი თინე ხიდაშელი პირველ რიგში მერიისგან დეტალურ ანგარიშს მოითხოვს, რა მოხდა თბილისში 13 მაისის ღამეს. მან ასევე მოითხოვა ინფორმაცია 2008 წლის შემდეგ ჩატარებულ ტენდერებში გამარჯვებული კომპანიების მიერ ჩატარებული სამუშაოების შესახებ. აქ არ არის დღეს კითხების დასმის დრო, აქ არის უბრალოდ ქმედება დროული, რომ მივიღო დროზე ეს გადაწყვეტილება. სწორედ ამიტომ ჩატარდა საკრებულოს ხდომა, რომ თითოეული ეს ოჯახი, რომელიც ჩვენგან დახმარებას ელოდება, დროულად მივიდეს დანიშნულების ადგილზე. ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა და არა დაუშვათ სპეკულირება, არა დაუშვათ პოლიტიკური განცხადებების გაკეთება ნებისმიერ სტიქურ მოვლენაზე, რომლებიცაც შირად ისინი აღმოვიდნენ, შირად ისინი ახდენენ აპრობირებას. ფიქრობ, ეს არის არასერიოზულობა. 12 მილიონი ზარალი მიადგა, ანუ ორის. როდესაც ესე მოჭრილად შემოდის 3 მილიონიანი თანხა, უბრალოდ არასერიოზულია და საკრებულოს წევრი თუ ხარ, საკუთარ თავს მაინც უნდა შეპატივი, რომ ქალაქის მერიამ პატივი დაგდოს და გაგებინოს, რა შეაპირებს ფულის დახატვას. შეიძლება თანხას ერთ წუთში თავდევანებოთ, პრიორიტეტები არის არასწორად განსაზღვრული. თუ ჩვენ გამოძებნეთ საშუალება და აუცილებელი იყო, რომ 3 მილიონი ქალაქის ბიუჯეტის ერთი მუხლიდან, კერძოდ ძველი თბილისის ახალი სიცოცხლის მუხლიდან გადმოვიტანეთ მერის ფონდში, რატო არ მიმართავთ ჩვენ პრეზიდენტის ფონდს, რომელიც სწორედ ამ მიზნისთვისაა შექმნილი. საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებისთვის და მეტი გამჭვირვალობისთვის საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის ინიციატივით საარჩევნო საკითხებზე მომუშავე მედია ჯგუფი შეიქმნა. პირველი შეხვედრა სასტუმრო რედისონში შედგა, სადაც მხარეები მუშაობის ფორმაზე და კონკრეტულ მიზნებზე შეთანხმდნენ. ზურაბ ხარატიშვილის თქმით, მედია ჯგუფი მონიტორინგ საარჩევნო სისტემას გაუწევს, რაც უფრო მეტად გაზრდის მოსახლეობის ნდობის საკითხს. ცესტოს ინიციატივას მხარე საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდმა და საერთაშორისო კვლევებისა და გაცვლების საბჭომ დაუჭირა. და ეს ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩამოაყალიბოთ სამუშაო ჯგუფი, რომელიც იმუშავებს მედია გაშუქების საკითხებზე საარჩევნო პერიოდში და წინა საარჩევნო პერიოდში, იმისათვის რომ გაუმჯობესდეს მედია გაშუქების ხარისხი, იმისათვის რომ დამკვიდრდეს მაღალი პროფესიული სტანდარტები და რითაც ვფიქრობთ, რომ ხელი შეეწყობა საარჩევნო პროცესების გამჭვირვალებას. მნიშვნელოვანია მონიტორინგი იმის, რამდენად კარგად ვმუშაობთ მედია ბაზარზე, რამდენად სწორად ვქმნით იმ ინფორმაციას, რომელსაც გადავცემთ აუდიტორებს.
საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საჩხერეში ქართული ოცნების არტევისტის დაკავების საკითხი დაინტერესდა. საქართველოში ადამიანებს უკვე ბიძინა ივანიშვილზე წარმოთქმული სადღერძელოების რამ მოაპატიმრებენ. საჩხერეში მცხოვრებ რამაზ გულიაშვილის თქმით, ივანიშვილის სადღერძელოს გამო სამართალდამცველებმა დააპატიმრეს და 15 დღით ჭიათურის იზოლატორში ჩასვეს. შემთხვევა 17 აპრილს საჩხერეში ერთ-ერთ კაფეში მოხდა. ივანიშვილის მხარდამჭერები ქართული ოცნების ოფისის გახსნას აღნიშნავდნენ. პოლიციელებმა სუფრასთან მსხდომი რამდენიმე ადამიანი, მათ შორის რამაზ გულიაშვილი გაიყვანეს. მოგვიანებით გულიაშვილს პატიმრობა მიუსაჯეს. იყო ბატონი ბიძინა სადღეძელო და იქ იყო ასეთი შეძახილები, რომ გაუმარჯოს ქართულ ოცნებას და გაუმარჯოს ყველა მთელი ზალა აქვა და იქ ვდარა თურმე წარმომადგენლები, თავრობის წარმომადგენლები და ვიღაცას დაურეკია, რომ აქო ვაწუხებენ. სადღეძელოს გულისთვის მომისაზეს 15 დღიანი, აბა სხვა არაფერი არ დამიშავებია იქ, არც მიჩხუბნია, არც შეურაცხყოფა არავისთვის მიიყენებია. მრეწველები ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრის დასრულების შემდეგ პარტიის ლიდერები აცხადებენ, რომ საუბარი მომავალ საპარლამენტო არჩევნებს ეხებოდა. განიხილეს მაჟორიტარების საკითხებიც. თოფი თოფაძის განცხადებით შეხვედრა ბიძინა ივანიშვილის ინიციატივით გაიმართა, მას მრეწველთა აქტივისტების გაცნობა სურდა. ამდენი შეხვედრა იყო მრეწველთა პირველი ორგანიზაციის ხელმძღვანელებთან, აქტივთან, რომლებიც ჩამოვიდნენ ყველა რაიონიდან და ჰქონდა გულახდილი საუბარი ბატონ ბიძინას მათთან. ყავდა ის ხალხი, ვინც თბილისშია, ჩვენ ფარდამჭერები, თქვა, სახიობები, აკადემიკოსები ვიყავით, ვინც არიან და გავასწანეთ ბატონ ბიძინას და დაუდასტურეთ, რომ ყველა მზად არის აქტიურად ჩაებას საარჩევნო პროცესში. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერები ლანჩხუთში კულტურის სახლში ამომრჩეველთან გამართულ შეხვედრაზე ირაკლი ალასანია, არჩილ კბილაშვილი, დავით ბერძენიშვილი და კარლო კოპალიანი ესწრებოდნენ. შეხვედრაზე ირაკლი ალასანია მხარდამჭერებს სიტყვით მიმართა და ქართული ოცნების ჯანდაცვის, განათლების, დასაქმებისა და სოფლის მეურნეობის პროგრამები გააცნო. შეიქმნება სოფლის მეურნეობის განვითარების დიდი ფონდი, სადაც რა თქმა უნდა სახელმწიფო იქნება პირველ რიგში, ვინც ჩადებს დაახლოებით 300-350 მილიონს. თქვენ კარგად გახსოვთ, ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, რომ მილიარდს თავაზობდა სააკაშვილს წლების წინ, რომ სოფელი ფეხზე დაეყენებინა, გლეხი კაცისთვის გაემართა, ასე ვთქვათ, ხელი და რეალურად შევექმნა ის პროდუქცია, რაც რითიც საქართველო ცნობილი იყო, რითიც გლეხი კაცი ფეხზე დგებოდა და კეთილდღეობას ქმნიდა. მაშინ მან უარი უთხრა. ლანჩხუთში მოსახლეობასთან შესახვედრა დღეს ახალი მემარჯვენეებით ჩავიდნენ. პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა ლევან ალადაძემ ექსპერიმენტი ჩაატარა. სოფლის მაღაზიაში მან 24 ლარის პროდუქცია შეიძინა. სწორედ ამ თანხას იღებენ უმწეობები ერთი თვის განმავლობაში. ერთი პური, ერთი ბოთლი ზეთი, ერთი კილოგრამი შაქარი, ერთი შევკრა მარილი, თითო კილო მაკარონი და ბრინჯი და 2 კილოგრამი კარტოფილი. ეს არის იმ პროდუქტების ჩამონათვალი, რაც პარტიის წევრმა 24 ლარად შეიძინა და რაც ხელისუფლების დათვლით ადამიანს ერთი თვის განმავლობაში უნდა იყოს. ეს არის ის პროდუქცია, რომელიც შეიძლება ადამიანმა 24 ლარად იყიდოს. ეს არის პრაქტიკულად ის პროდუქცია, რომლითაც ადამიანმა ერთი თვის განმავლობაში თავი უნდა ირჩინოს. ძალიან ნიშანდობლივია ის, რომ თავად უმწეოთა სტატუსის მოპოვება სისხლის ფასად, ოფლის ფასად უჯდებათ ადამიანებს და ისიც კი სანატრელი აქვთ. ვანის რაიონის 12 სოფელს მიწა გაუყიდეს. 29 ჰექტარი საძოვარი მიწა და დღეს 3000 ოჯახს 15 წლიანი იჯარით ნონდა აღებული და გადასახადსაც იხდიდა. დღეს ეს მიწა ერთ-ერთი სოფლის გამგებლის შულზეა გაფორმებული, თუმცა საიჯარო ხელშეკრულების მიხედვით მოსახლეობის მფლობელობაში 2019 წლამდე უნდა დარჩენილიყო. 2007 წელს სოფლის მოსახლეობას გამგეობა მიჯარის გაუქმების შესახებ შეატყობინა. მიზეზი გლეხებისთვის არავის განუმარტავს და არც მათი პრობლემები დაინტერესებულან. როგორც თავად აცხადებენ, არც რაიონის მაჟორიტარ დეპუტატს იცნობენ. უკვე ერთი წელია სასამართლოში, ამჯერად მოსახლეობა საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას სააპელაციო სასამართლოში ასაჩივრებს. მიწები წაგვართვი ხელდახელ, რომ არტუმ რას მარტუმ, იგია ჩვენი საგვები, საბალახო საქონები, ვთხოვთ გეხვეწები, რომ ერთი მოგვაქციით ყურადება, ხო და ის საბალახო დაგვიბრუნოს. ვერ ვიცნობთ ვერც დეპუტატს, ვერც ლეჟავას ვიცნობთ და ვერც პრობლემებზე მივალთ რაიმეზე, არაფერზე ყურადღებას არ გვაქცევს. ისეთებს აქვს სოციალური დახმარება, რომ მანქანები უდგათ ეზოში და ჩვენ ყურადღება არ მოგვაქცია. ლეჟავამ ეკონომიკის სამინისტრო ახსენა, ვერაქობალია გამოვიდა და თქვა, რომ არ გაგვიყიდია ჩვენ მაგიო და აბა ვინ გაყიდა.
გეკითხებით, მაშინ გამგებლობა ამ საქმეში გარემული. ყველა მიცის, რომ რაიონის ხელმძღვანელობა არის ლეჟავას მიერ მართული თავიდან ბოლომდე, ის განაგებს ფაქტიურად ამ რაიონს და მის გარეშე აქ არანაირი გადაწყვეტილების მიღება არ ხდება. აქედან გამომდინარე, ყველა ის ქმედება, რომელიც დაკავშირებული არის აქ ყიდვა გაყიდვასთან, პრივატიზაციასთან, უშუალო დაკავშირებული არის მათთან. აღნიშნული მიცა აბსოლუტურად ფარულად გაიყიდა, ამ ხალხს არანაირი ინფორმაცია არ ქონდა ამის შესახებ. ურთიერთობები ევროკავშირსა და საქართველოს შორის ამ სახელწოდების საჯარო შეხვედრა დაიმართა სახელმწიფო უნივერსიტეტში. შეხვედრა ევროპის კვირეულის ფარგლებში ჩატარდა. ყურადღება სამ ძირითად საკითხზე დამახულდა: ევროკავშირის დელეგაციის როლი საქართველოში, საქართველოს მთავრობის ევროინტეგრაციის პროცესებში ჩართულობა და ვაჭრობის შესახებ შეთანხმების მოლაპარაკებების პროცესი. მომხსენებლები: ევროკავშირის დელეგაციის ხელმძღვანელი საქართველოში ფილიპ დიმიტროვი, საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე და პრემიერ-მინისტრის მთავარი მრჩევლები იყვნენ. ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო. ევროინტეგრაციის პროცესებში ახალგაზრდების როლი და მათი ჩართულობა ყოველთვის მნიშვნელოვანია. ამ შემთხვევაში სტუდენტების მხრიდან კარგი შეკითხვები დაისვა. ძალიან საინტერესო მოხსენებით გამოვიდნენ თამარ კოზირიცე და თორნიკე გორდაძე. ევრაზიის პარტნიორობის ფონდის მთავარი კონსულტანტი პერ ეტლუნდი საქართველოს შესახებ ანგარიშ სამზადებს ის წლების განმავლობაში საქართველოში ევროკომისიის მისიას ხელმძღვანელობდა. ეტლუნდი საქართველოში ოპოზიციური პარტიების ხელისუფლებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს ხვდება დღეს ის პარლამენტში ქრისტიან დემოკრატების ლიდერებს შეხვდა. თავარი ამოცანა იყო ბატონი ეკლუნდისთვის. დღეს მიგვეცა ინფორმაცია, რას ვაკეთებ ჩვენ იმისათვის, რომ მომავალ არჩევნებთან დაკავშირებით ქვეყანაში იყოს კონკურენტული საარჩევნო სივრცე და გარემო, რომელმაც უნდა შექმნას წინაპირობა პოლიტიკური პროცესებისა და პირველ რიგში სწორედ საარჩევნო პროცესისადმი ჩვენი მოსახლეობისა და ამ მრჩევლების ნდობის, რაც განაპირობებს კიდეც ჩვენი ქვეყნის გრძელვადიანი დემოკრატიული ტრანსფორმაციის შეურყევლობას, სახელმწიფო სტაბილურობას და ევროპასთან ინტეგრაციას. სახალხო დამცველი ისენი სამგორის რაიონის რამდებლის მოადგილესა და თავისუფალი დემოკრატების რწანისის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელ შორის 14 მაის მომხდარ ინციდენტს გამოეხმაურა. თითოეულ საჯარო მოსამსახურეს მუდმივად უნდა ახსოვდეს, რომ რიგითი მოქალაქეებისგან განსხვავებით მას საჯარო კრიტიკის გამოთმენის ვალდებულება გააჩნია. მოუწოდებს შესაბამის ორგანოებს სათანადო რეაგირება მოყვეს რამდებლის მოადგილის მიერ ჩადენილ სამართალ დარღვევაზე, ხოლო მეორე მხრივ მიმართა ყველა საჯარო მოხელეს დაიცვან პროფესიული სტანდარტი და იმუქმედონ მათი სტატუსის შესაფერისად. ნათქვამია სახალხო დამცველის განცხადებაში: რწანიში წყალდიდობის შედეგად დაზარალებულობაში 14 მაის თავისუფალი დემოკრატების რწანისის რაიონის ხელმძღვანელსა და სამგორის რამდებლის მოადგილეს შორის ფიზიკური დაპირისპირება მოხდა. ნოცობიძის პლატოზე დატბორილი კორპუსის მოსახლეობა მერიის მიმართ პროტესტს გამოთქვამს. აფხაზეთიდან დევნილები ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებენ. დაზარალებულები კორპუსის რეაბილიტაციას ან სხვა შენობაში გადაყვანას მოითხოვენ. ერთ-ერთმა დევნილმა ადრილზე შიმშილობაც დაიწყო. დატბორვის გამო ნოცობიძის დასახლებაში მდებარე ლტოლვილების კორპუსთან მისასვლელად მოსახლეობა ნავიდრა დაადრილდება. დევნილები ანტისანიტარიასა და მალარიის საფრთხეზე საუბრობენ. ადრილზე მუშაობს საგანგებო სიტუაციების სამსახური, მაგრამ შედეგი უმნიშვნელოა. გუშინია, რომ რამე ცუდი არ მოხდეს. აფხაზეთის ომს გადაურჩი და ახლა აქ რო წყლის ქვეშ და ასეთ სიტუაციაში რო დავიყოფოთ, ნამდვილად ჩვენი მთავრობის სიცხვილი იქნება. ძალიან გთხოვთ, მოგხედოთ. არხის გათხრის შედეგად, ქვევით რო გაითხარა არხი, შედარებით ოდნა, მაგრამ დაიწია წყლის დონე, იმიტომ რომ ძალიან დიდი ფართობია, რამდენიმე კილომეტრზეა, დაახლოებით 2 მეტრამდე წყლის სიმაღლე ასული და ნელ-ნელა წრიტავს. თბილისის საქალაქო სასამართლოს 8 მაისის დადრენილების საფუძველზე შეწესდა გლობალ კონტაქტ კონსალტინტს ტელეიმედისა და რუსთაველის არხების ნებისმიერი ფორმით ტრანსლირება ერთძალება. ახსრულების ეროვნული ბიუროს შეტყობინება გლობალ ტივის ხელმძღვანელობამ უკვე მიიღო, რომლის თანახმად სატელიტური მაუწყებლობის კომპანიამ ორი ქართული არხის ჩვენება დაუყოვნებლივ უნდა შეწყვიტოს. სასამართლო გადაწყვეტილების შეუსრულებლობის შემთხვევაში გლობალ კონტაქტ კონსალტინტს სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა დაეჭისრება. ამ დრომდე გლობალ ტივი იმედისა და რუსთაველის მაუწყებლობას მომხმარებლებს პარალელური სატელიტური მიმღებების საშუალებით თავაზობდა. საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას კომპანია სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებს. ჩვენ ვერანაირად ვერ შევზღუდავთ, მათ ვერ შევზღუდავთ მოქალაქეს იმ სურვილს, რომ მიიღოს დამატებითი ინფორმაცია და მათი კონსტიტუციური უფლებაა ინფორმაციის მიღება და ჩვენ არ აქვს პარლამენტარული უფლება, რომ თქვა ეს შეზღუდვები დავაწესოთ. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვა რუსთაველი და იმედი ფაქტიურად
მოითხოვენ საქართველოში აიგზალოს დამატებში დამონტაჟება, რათა არ მიიღოს მათი არ იქნას მიღებული მათი არხები. მათ თუ ამის სურვილი აქვთ, ამის ცივილიზებული მეთოდი არსებობს, თუ მე არ მინდა რომ ჩემი ნებართვის გარეშე მოქალაქე მოყუროს ჩემ არხს, ხდება არხის კოდირება, მისი დახურვა. ლეიბორისტული პარტიის პოლიტიკურმა მდივანმა გიორგი რუგავამ ჟურნალისტებთან შეხვედრისას ბიძინა ივანიშვილი ლეიბორისტული პარტიის წევრების მოსყიდვის მცდელობაში დაადანაშაულა. მისი თქმით, ივანიშვილი მათ გადაბირებას მათივე ახლობლების მეშვეობით ცდილობს. რუგავას განცხადებით, ქართული ოცნება შეშფოთებულია ლეიბორისტების სიძლიერით და ივანიშვილს ეს ფანდიც ამ პარტიის საბოლოოდ დაშლას ემსახურება. სულწაწყმედილი პოლიტიკოსებისა და პარტიების ყიდვა გაყიდვით დაკავებული კრიმინალური ოლიგარქი ივანიშვილი დღემდე ცდილობს ქორვაჭარივით ყველა და ყველაფერი იყიდოს. გვინდა შევახსენოთ ოლიგარქ ივანიშვილს, რომ იდეა და ღირსება ფულზე არ იყიდება. შეუძლია მისი ფულები ისევ მოახმაროს ფულ მადიდებლებს. თავისუფალი ბიზნესისთვის ახლაც დაფუძნებული კოალიციის მიზანია საქართველოში ბიზნესის განვითარების შემოფერხებელი ფაქტორების გამოკვლევა და შესწავლა. ორგანიზაცია ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ინიციატივით შეიქმნა. კოალიცია აერთიანებს 4 არასამთავრობო ორგანიზაციას: ასოციაცია „მწვანე ალტერნატივა“, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, ეკონომიკური კვლევის ცენტრი და საერთაშორისო გამჭვირვალობა ბიზნესის განვითარების შესახებ. მონიტორინგის შედეგებს ორგანიზაცია ეტაპობრივად გამოაქვეყნებს. პროექტის დაწყება განაპირობა იმ ფაქტმა, რომ საქართველოში მართლაც ადვილია ბიზნესის რეგისტრაცია, ბიზნესის წარმოება, თუმცა ბიზნესის კეთების დროს ხშირად მთელი რიგი პრობლემები იჩენს ხოლმე თავს. სწორედ ბიზნეს გარემოს თავისუფლება არის ჩვენი მთავარი მიზანი და ამისათვის ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციები მთელ რიგ ღონისძიებებს გაატარებენ. ჩვენ ახორციელებთ კოალიციურ პროექტსაც, იმას ნიშნავს, რომ 4 ორგანიზაცია, რომელიც არის ჩართული სხვადასხვა თემატიკაზე, გავაკეთეთ აქცენტს. საქართველოს ახალგაზრდების ასოციაცია შეისწავლის 4 ძირითად მიმართულებას. სახალხო კრება მის მფლობელობაში არსებული ქონების დაბრუნებას ითხოვს. ერთი წლის წინ მაისში ავჭალის პოლიციის წინ მდებარე ავტოსადრომიდან სახალხო კრების ტრაილერი დაიტაცეს. 26 მაისს არციის დაშლის შემდეგ კი სახალხო კრების პუთნილი სატვირთო ფურგონიც დაიტაცა. ავტომობილების დატაცებასთან დაკავშირებით ცეცხლის სამართლის საქმეა აღძრული. სახალხო კრებამ რამდენჯერმე განცხადებითაც მიმართა შინაგან საქმეთა მინისტრს, თუმცა პასუხი არ მიუღიათ. მაშინ, როდესაც ბოლო რამდენიმე წელია ქვეყანაში პრაქტიკულად არ ყოფილა ავტომანქანის დატაცების არც ერთი შემთხვევა და შინაგან საქმეთა მინისტრი თავს იწორებს ძალოვანი სტრუქტურების გამართული მუშაობითა და მიღწევებით, ჩნდება ლოგიკური შეკითხვა: როგორ შეიძლება გამქრალიყო პირველ შემთხვევაში აჭარის პოლიციის შენობის წინ მდგომი და მეორე შემთხვევაში ძალოვანებით სავსე რუსთაველის გამზირიდან 5-მეტრიანი ტრაილერები? ეთერში ახალი 6:00-ში მიმდინარე მოვლენები. თავისუფლება აზერბაიჯანელ თურქებს ირანში და შეწყდეს ყარაბაღის ოკუპაცია. ამ ლოზუნგით ბაქოში ირანის საელჩოსთან საპროტესტო აქცია გაიმართა. აზერბაიჯანის მსოფლიო კონგრესის წარმომადგენლების განცხადებით, ირანის სომხეთს ეხმარება, რის გამოც აზერბაიჯანი მთიანი ყარაბაღის დაბრუნებას ვერ ახერხებს. აქციის წევრების მტკიცებით, თეირანის მედია აზერბაიჯანში ევროვიზიის ჩატარებას ეწინააღმდეგება. კონგრესის წევრები აცხადებენ, რომ ირანში სექსუალური უმცირესობების აღლო მიტარდება, რაც ბაქოში გამორიცხულია. აქციაში 50 ადამიანი მონაწილეობდა. დემონსტრაციისთვის პოლიციას ხელი არ შეუშლია. ჯვარცმის ხაზზე ქრისტეს ნაცვლად ლენინის გამოსახულება მოდერნისტული ხელოვნების გალერეაში გამოფენილი სკანდალური ხატი კრასნოდარში დაპირისპირების მიზეზი გახდა. გალერეასთან შეკრებილებმა დარბაზის ბლოკირება სცადეს, რაც პოლიციასთან ხელჩართულ ჯგუფში გადაიზარდა. დაკავებულია 15 ადამიანი. კრასნოდარელთა განცხადებით, გამოფენა კრეხელური არის და მართლმადიდებელ წამსის შეურაცხყოფას აყენებს. Милиционеры целуются. Смотрите, это что такое? Позор армии. თეთრი სახლი პრეზიდენტის 2011 წლის ქონებრივ დეკლარაციას აქვეყნებს. დოკუმენტის თანახმად, ბარაკ ობამასა და მისი მეუღლის საკუთრებაში 2/4-დან 8 მილიონ დოლარამდე ღირებულების აქტივებია. შეერთებული შტატების პირველპირ საბანკო ანგარიშზე 500,000-დან 1 მილიონ დოლარამდე აქვს განთავსებული. საპრეზიდენტო არჩევნებში ობამას მთავარი მეტოქე მითრომნიტი 190 მილიონიდან 250 მილიონ დოლარამდე ღირებულების აქტივებს ფლობს. შეერთებული შტატების კანონმდებლობა სახელმწიფო მოხელეებს აქტივების ზუსტი ციფრის დასახელებას არ ავალდებულებს.
გაეროს მისიის ავტომობილებზე თავდასხმის მიუხედავად სირიაში დამკვირვებლები მონიტორინგს აგრძელებენ. სამთავრობო ძალებსა და მიამბოხეებს შორის შეტაკების დროს გაეროს ავტომობილები დაზიანდა. ორმხრივის როლისას 21 ადამიანი დაიღუპა. გაეროს მისიის წევრები შეტაკებას უვნებლები გადაურჩნენ. მისიის წევრებმა რამდენიმე საათი მიამბოხეებთან დახვეს. მონიტორებმა ხანშეიხიდან გამოსვლა მოახერხეს და ახლა უკან აგზაზე არიან. ადგილზე მათ კარგად ეპყრობოდნენ. არც ერთი მათგანი არ დაშავებულა. სამწუხაროდ გაეროს ორი ავტომობილი დაზიანებულია და ეს მისიას გაგვირთულებს. მასიური მეწყერი შვეიცარიაში ქვეყნის სამხრეთში პრენზოს რეგიონში მთაჩა მოიშალა. მეწყერმა ლოდების მასიური ჩამოცვენა გამოიწვია. მეწყერის კადრები ვერტფრენის საშუალებით გადაიღეს. Вековые деревья не выдерживают напора и ломаются, словно спички. Полностью разрушены несколько построек в деревне у подножия горы. Жертв удалось избежать. Тбилисში მერაფს ეფაშვილს ვარშავის გაუხსნიან 20 მაის საღამოს 8:00-ზე ქართველი მომღერალი ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში სოლო კონცერტს გამართავს. ღონისება მერაფს ეფაშვილის 50 წლის იუბილეს ეძღვნება. სპეციალურად კონცერტისთვის 20-დან სტუმრები ჩამოვლენ. საღამოზე მომღერალი მაყურებელს ჰიტებად ქცეული სიმღერების თანამედროვე ინტერპრეტაცია შესთავაზებს. მაყურებელი მოისმენს ზუსტად იმ სიმღერებს, რომელთაც იცნობდა და უყვარდა მერა. ახალი გაკეთებულია ყველა ნებისმიერ სიმღერა და ჩვენ ვეცადეთ არ დაგვემახინჯებინა ის რაც იყო. უბრალოდ შევეცადეთ ისე აჟღერებულიყო ეს ყველაფერი, როგორც ვთქვათ, აი 21 საუკუნეში უნდა იჟღეროს ამ ყველაფერი. და ბოლოს ჟენევაში სოტბის აუქციონზე ისტორიული მნიშვნელობის უძველესი ბრილიანტი 9,700,000 დოლარად გაიყიდა. 35 კარატიანი ძვირფასი თვა 4 საუკუნის განმავლობაში ევროპის სხვადასხვა სამეფო დინასტიას მემკვიდრეობით გადაეცემოდა. ალმასი ინდოეთში აღმოაჩინეს. მე-18 საუკუნის დასაწყისში ძვირფასი თვა სანსის ლორდმა შეიძინა. 1604 წელს კი ბრილიანტი საფრანგეთის მეფემ ჰენრი მე-4-მ თავის მეუღლეს უყიდა. ამ დროისთვის სულ ეს იყო თქვენ წინდელი დღის მთავარი გამოშვება 9:00-ზე. მე ხვალამდე დემშვიდობებით მადლობა რომ გვიყურეთ.